რა ხდება მის ცხოვრებაში, ჩაიფიქრეთ. გამარჯვებულია, საქმეები კარგად აქვს, კარგად გრძნობს თავს, ჯანმრთელად, ანუ მხნედ, ენერგიულად და კიდე რა ხდება? სტაბილურადაა, მოემატა ძალა. ჩვენთან მიმართებაში რა ხდება? ჩვენთან მიმართებაში გულდაწყვეტილია, იმიტომ რომ გრძნობებს აყრა, რაღაცა მოხდა ჩვენ შორის ისეთი, რამაც დაწყვიტა გული, დაეცალა თითქოს, გამოეცალა ენერგია, ანუ ეს იყო ფსიქოემოციონალური გადატვირთვა ჩვენთან დაკავშირებით, მან ვერ შეძლო ეტვირთა ჩვენთან, ანუ სიტუაცია ემართა, ეტვირთა, აეღო თავის თავზე, რის გამოც, ანუ ძალიან გადაიტვირთა, დაინგრა, ეს ყველაფერი სულიერად, ემოციონალურად ხდება და მის ოჯახში რა ხდება? მის ოჯახში რა ხდება? მის ოჯახში რა ხდება? აქ მაჩვენებენ, რომ წარსულს უყურებს, იხსენებს წარსულს, თუმცა ცუდი კარტი არ არის, დასტაბილურებულად აქვს სიტუაცია. რაღაცა ამბავია კარგი, სასიხარულო მის ცხოვრებაში და ამოვიდა მზე. შეიძლება ახალი დაბადება, შეიძლება ახალი ამბავი, შეიძლება რაღაცა გამონათდება მის ცხოვრებაში და მოგვევლინება აგერ ჩვენთან შესახვედრად, უკვე აღდგენილი, გამონათებული, როგორც მხედარი. აუცილებლად გავიგებთ ახალ ამბავს. ის მოიჩქარის, რომ გვნახოს ჩვენ.